ეგ აიღებს. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ არხზე AVPD კორპორაცია. მოკლედ დღეს ჩვენ შევასრულებთ Battle Pass-ის მისიებს და ვეცდებით რომ დავხუროთ Battle Pass-ი ედრებზე, მაინც არ წამ ხა ეს გავასწოროთ ეს მიკროფონი. აი ცოტა პარამეტრის, აი ასე იყოს, მშვენიერი. მოდი გარეთ გავიდეთ. ჯერჯერობით მოდი წავიდეთ, მოდი ვნახოთ ჯერ რა მისიები გვაქვს. როგორც ვიცი, რაღაცეები უკვე შესრულებული მაქვს, ერთი წამით აქ რეები მაქვს, კიდე აბა, ერთი კოინი მაქვს და ეს მჭრელი, მტვირთავი, მეზოლე, ტაქსისტი, მემანქანე, დისტრიბუცია. დისტრიბუციაზე ხო არ მედიკამენტი გამოვიყენე, მედიკამენტი, აჰა, ამასაც შევასრულებთ ჭიები, თევზები, მაფიაში, გაზინო, პოკერ. ჯერ ვითამაშებთ, ფული არ გვაქვს ჯერ ამისთვის ტრანსფერი, გადარიცხა საათ ავთამაშებთ ბანკის. აა, всё, ბანკის ფულიდან გადავიწყოთ და მივიღოთ 46 XP ტრანსფერი. გადავირიცხოთ რაუნდს დახსენებული მობილური ბანკიდან. მოდი გადავირიცხოთ მობილური ბანკიდან რომელიმე მოთამაშეს. ესე ფულის გადარიცხვა 1, მოდი 1 და გადაურიცხოთ, 200. მაქსიმუმ 1000, მოდი 1000 გადაურიცხოთ და წავიდეთ და ბანკიდან გადაურიცხოთ ახლა მოდი სუზუკით წავალ, ჩემი პიპიათი. აი რატო კაც წავიდეთ, ჩემი ოფროადი ეს რა ცუდია? ვახ, ქარს ერთი წამით, აუ. დესპაუნი ვუქნათ სუზუკს და წავიდეთ ქარს და წავიდეთ ესე. ე ამას აი ბატონო უყენია. ეს სულ მეშლება ხო მგონია რომ წავიდეთ და ბანკიდან გადაურიცხოთ. რომელიმე მოთამაშეს წავალ, იცი ეს. აი ეს ოფისზე თუ არ მიყენია არ შემიძლია. აი წავიდეთ ახლა ბანკში და გადაურიცხოთ სხვა მოთამაშეს თანხა, ახლა შევასრულოთ 45 XP მოგვცეს. დავაი წავიდა. და ავიღებთ ერთ ეკოინს, რომელსაც გავყიდი და დიდამთობით 3 მილიონად გავყიდი ამ ეკოინს. ეხლა ბანკთან. მერე ფურამასთან მოდით ატემიჩ გავიყიდოთ, ეგეც კარგად ბოლომად მოგვცემს ფულს. მერე ნომრები ვიყიდოთ მანქანისთვის და რაღაცეები გავაკეთოთ. კაი, მოდით ამოვიღოთ გასაღები. შევიდეთ შიგნით. მოდი გადავირიცხოთ სხვა მოთამაშეს 1000 დოლარი, ისევ ენთერი, ფულის ჩადება კი არა, სახლის ფულის ჩადება კი არა. ფულის ჩადება გამიტანე. აბა აქ სად არის ისო? აბა აქ სად არის გადარიცხვა? ტრანსფერი, აბა საიდან გადავრიცხო? ეს გამოტან, მოდი ეს ფული კი არა. როგორ აქედან აბა როგორ გადავრიცხო აქედან? აბა აქედან? ინფო. როგორ გადავრიცხო აბა აქედან? ბანკის ფილიალი, მგონი აქ ესე უნდა გადავრიცხოთ. ესე უნდა გადავრიცხო თვითონ, აქ ბანკის ფილიალი და აი ერთი და გადავრიცხოთ 1000 ისე. არა. ანუ აქედან უნდა გადავრიცხოთ. ფულის ჩადება, ხო? ფულის გამოტანები, სახლ ფულისა კი თქვენ არ გავაყიდეთ თქვენი სახლი. რეპორტ ადმინ, ეგენ მოდი. ვახ, აბა ერთი აქ რა ხდება ახლა? აი მოდი ახლა გიგილო მოვარეზე და ვკითხოთ როგორ უნდა გადაურიცხოთ. ნუ მოვა. ფული როგორ გადაურიცხო სხვა მოთამაშის აქედან, ანუ ბანკიდან რა? ჯარი? არა. ანუ ბანკი. ფულის ჩადება არ არის აქ არაფერი საი. აჰა, წავიდა ადმინი, ანუ წავიდა ადმინი, გავიდა რედან, ანუ რა არის რა უყურადღებოა. ინფო. მოდი აბა, მოდი დავწეროთ კომანდი რა არის ბანკ ხო? ბანკ კი არა. ი, ტ, ჰ, წ, თ, დ, რ, წ არის მე მგონი. ხო. წ, ი, ტ, ჰ, დ, რ, წ 2000. აუ რა ინფო მინდა ეხა. იმიტომ რანაირად გამოვიტანო? ტრანსფერი დაიცა. ტრანსფერ 1 და თანხა. რაო? ხო, ტრანსფერ 1000. რაო? ო, 100 000, კაი, მოდი ხა ტრანსფერ 1 000, 10 000. ეგ რა 100 000, აუ, კაი, ჰა, ტრანსფერ 1000, 10,000 და 100 000 გადაო, რაო? აა, თანხა, მოიცა შევიტანოთ ეს ფულის ჩადება და შევიტანოთ 100 000. ტრანსფერ 1 და 1000, 10,000 და 100 000. აა, მე 10 მოდი ავიღოთ ეს ერთი კოინი, რაც მე, აუ, ეხა აღარ გახსნის ხო ვიცი ჩემ ბედს. 10 მე 10 ბ ლეველზე გადავედით და ერთი, კაი, ერთი კოინი უკვე გვაქვს, წავიდეთ ახლა მე მგონი რა იყო კიდე? მედიკამენტის გამოყენება, ჰე ამე. ე, რატო? აა, მე მგონი უნდა ვიყიდოთ იქ. ხო? უნდა მოდი წავიდეთ და ვიყიდოთ მაშინ ახლა იქ. წავიდეთ და ვიყიდოთ მედიკამენტი 24 7-ში მარკეტებში რო იყიდება. აუ, რატო აქ ესეთი კრაშები? FPS დაუნი აქ ხოლმე იმას რა, ლაუნჩერს. აი, ცეფს ერთხელ რო ხსნი და მერე კი მეგონი აქ რას? აუ, ეს კი საუბრე იყო რომ იძახოდა კაროჩე მან პირველ. აუ ძმა. კაი, მოდი ახ წავიდეთ, აუ, აი 24 7 აქეთ არის. აი აქაც არის წესით ხო? მოდი ეგ გავაჩერეთ ახლა ჩვენ. მოვიღოთ გასაღები და მოდი ვიყიდოთ ერთი მედიკამენტი. არ გადაერე, რატო არ ვიცი. მოდი ერთი მედიკამენტი ვიყიდოთ. ოხ. ერთი მედიკამენტი. всё, ეგ არის. 23 მისია შევასრულეთ. ეხლა უნდა გამოვიყენოთ ხო წესით. აუ კიდე კიდე რაღაცები გვაქვს. 27 ვახ, გავეჩითოთ მერე კიდე რა, თან არ გვინდა. ის დახმარება თუ მინდა, ოკეი. დაიცა. აბა რატო არ გახს? კიდე არ გახსნის ბოთი, აბა გავხსნათ. აუ მიდი გაიხსენი რა. კაი, მოდი მერე ავიღოთ, პროსტო ეხლა მისიები. აა, მაიცა ჩვენ გვქონდა კიდე მეგონი ფერმერის მისიაც. კიდე რაღაც გვქონდა. ბიჭო, ის 45-იც ავიღოთ ბარემ. ის, მოიცა წავიდეთ იქნებ ბანკიდან იქნებ გადავრიცხოთ რა, კიდე. მაგრამ რო არ ჩამithვალოს მერე ფულს ტყუილად გავკრავ, მაგრამ კაი, აი წავიდეთ ბანკში. რესონ რა, ლეიდერი. მე თუ რამე რელოქს ვიზავთ და გახსნის რა ბადელბას, რა ვქნა, არა არ ხსნის და. მე მგონი დრო უნდა რომ ჩატვირთოს რა. მე შევიდ იქნებ ეხლა გადაირიცხოს ჩემი რა. აიცა. იცი რამე ID ვახ, აი ტრანსფერ 4 1000 10 და 100 000. აუ რა, უკვე გადამირიცხია ბიჭო, მაგრამ რატო არ ჩამithვალა? წესით ხომ უნდა თქვენ რა თებო. აჰა რა. არ ვიცი რა. მოდი, ეხლა რა ვქნათ ჩვენ, კაროჩე, სად წავიდეთ? კიდე რა მისია გვაქვს? აუ, აი არ ბატელ პასს არ ხსნის, არ ხსნის ბატელ პასს თორე. მოდი დაველოდოთ, მაგრამ არ ხსნის რა ვქრაჩ. არ ხსნის ბატერიას, რა ვქნა? ბაი, აუ რა მაგარი ვარ იმდან. რა იცი, რეპორტ ბატონებას არ მიხსნის რა ვქნა. C F R I T T T რა მგონია, იქნებ დამეხმარებენ. რა მაგარი ფულის გამოტანაზეც არის, იმიტომ რომ ეხა იმენა კარგა ხანი, არ ვიცი. ამდენი ხანი რას უნდა ფულის გამოტანა? მოდი 1000. უი, მაფიაში რა გავა? მაიცადე მაფიაში შევიდეთ და მოხსენს იმას მერე. კაი, მოდი შევიდეთ ხა მაფიაში, დავაი, მაიცადე. დირ. ლიდერები ვნახოთ მაფია უნდა ჩვენ. აი რომ ეს მოდი წავიდეთ ეხა რუსელ მაფიასთან, მერე წავიდეთ გეტოზე, იქ მე მეღონდა. აუ, ზემოთ არის რუსიან მაფიაში, სად მინდა? წავიდეთ, მოდი. ბიჭო, ერთი არა მგონია ეს ეხლა სულ დღეს სულ ყველა მისია შევასრულო, მაგრამ მე ვეცდები მაინც ყველა ვარიანტში, რომ ყველა შევასრულო და აუ, ჩემი სპეცი გაიწი ძმა. აუ, ხო დამეჯახება, არა გადამრჩა. კაი, მოდი წავიდეთ ახლა რუსიან მაფიასთან, მე გვეღონდა პლუს BP ლეველი მოგვემატოს. მერე წავიდეთ გეტო. აუ, რა სჭირს მალე რა შემიძლია ამჯერ. მოვედით. აი, აქ არის ლიდერი. ოხ, მოდი ინვაითი მიქნას და ეგ არის BP-ც შევასრულეთ და 50 XP. აუ, უნდა გავიდე. არა, უშავს. ეხლა უნდა შევიდეთ გეტოში. დირ. ლიდერს და გეტოში არის ვინმე? აი ასტეც. აჰა, იქნება ლავემ წაიკითხოს ეს მესიჯი და მიმიღოს რა. აუ, არავინ არ არის გეტო. აი, ბპ-ს რატო ვერ ვხსნი? ბპ-ს რატო ვერ ვხსნი იმენა რა? იქნება არ ხსნის, იმენა ცოცხალი. მოდი დირ ვნახოთ კიდე იქნება იყოს ვინმე გეტოში. ასეც. აი! 3 90 მიმიგებ. მოდი იქნებ მე მეღოს ნასა. აი იქ. მე მიღოს. აი ეს აუ არ ჩამithვალა. არა უშავს, კაი. ეს არ ჩათვალა რა, მოდი ახლა წავიდეთ. და აქვე ის სასტუმროდან უცებ გავიქცე, ჩამოვაგდე მანქანას და connect. მოდი წავიდეთ ახლა. სად წავიდეთ? აა, მოიცადე. მე ვიცი ის ფუდი სადაც უნდა ვიყიდოთ. მოდი წავიდეთ იქ ახლა. სადღაც რესტორანი თუ რაღაც რო არის. Go City-ს გასასვლელისკენ არის რაღაც აქეთ რა. რატო არ ჩამithვალა? არ ვიცი, წესით უნდა ჩაეთვალა, მაგრამ არ ჩამithვალა რაღაც ის BP მისია. BP მისია რატო არ ჩამithვალა? აი აქ მოდი ხა მოვიდეთ და ვიყიდოთ რაღაცეები. კაი, მოდი შევიდეთ კაცო. ვიყიდოთ ბურგერი და რაღაც, მოდი ვიყიდოთ ჯერ ქათმის ფრთები, კი ბატონო. კარტოფილი ფრიც, მე-11 BP ლეველი, ეს არის სენდვიჩიც. კიდე ეს კომპლექს, არა, ჯერ ეს არ მოდი ვიყიდოთ პიცაც, ვიყიდოთ ქათმის სალათაც, მე მგონი ამაზეც არის, ხა? კი ბატონო. რა დამრჩა? ბურგერიც. ვსიო, ესეც შევასრულეთ. შევასრულეთ, გადავედით BP მისიაზე კიდე. მე-11-ზე გადავედით. კიდე რა გვაქვს? გუნშოპში. ვიყიდოთ ტყვიებიც. მოდი ვიყიდოთ, ნო პრობლემ, ჩვენთვის. მგონია. წავიდე, შევედით. სად ვარ ძმა? ვსიო, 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 ბაზარი არა. მოდი ვიყიდოთ. რა შურება ძმა, აი. ეს უნდა ვიყიდოთ, მე მგონი 50. არა, არა, ეს უნდა ვიყიდოთ 50, მე მგონი. ვახჩ. ვიყიდოთ 50. აუ, აი, ტყუილად დავხარჯე, აქაც ფული არ აქვს, საიდ გამოგვადგება როდესმე. ესენი. აუ, ბეპეს რატო ვერ ვხსნი? კაი, მოდი დავილოთ, იქნება გახსნას რა. იქნება გახსნას. აი, ვერ ტვირთავს რა. ნუ არ ვიცი, რავი, ვერ ტვირთავს. აბა არ ვიცი რა. ეს ეს ფუ. აუ ის რა კომანდია? აი ვინმე არ იცის დავიჯერო. ეს სულ არ იშვეს, ამას ეცოდი იმას, ამას. კომანდი რა. No info, ბიჭო, იკითხე მან. იკითხე რა. აუ რა არის ციფრის დარესტარტების კომანდი ჩემ. R S C F Reset C F restart C F. ახ ეს არ ეცოდინება. აუ აქაც არის. კაი, მოიცი, მოდი მაშინ რელოგი ვქნათ რა. მოდი რელოგი ვქნათ, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ არ ირთვება რა. არ ირთვება რა, 18 წუთია ვიდეოს ვიღებთ უკვე ჩემ. მოიცა არ წა. გავთიშოთ ეს. აუ, კაი რა, ეხლა. ნუ გადიშოს. იქნება გათიშოს, აუ გათიშე რა. ძლივს. მოდი შევიდეთ თავიდან. შევიდეთ. ეს სტრიმი იყო ჩემი პირველი სტრიმი რო გავუშვით ედრიკუზე. დღესაც შეიძლება ჩავრთო სტრიმი, არ ვიცი. ნახოთ. 18 წუთიანი ვიდეო გამოგვივიდა ისე რა გინდათ. და გავაგრძელებთ ამ ვიდეოს. ეხლა ეს ორი რაღაც, ერთი ეგ კოინი და ის მე მგონი. ამ ერთ კოინს გავყიდი 3 მილიონად. ეს მეგის, მაგრამ მევასრულე ეს კაი, მოდი გავაგრძელოთ ახლა მართლა და წავიდა. შევიდეთ სერვერზე. მოდი გავჩნდეთ უძრავი ქონება და ვნახოთ BP-ში რა გვაქვს. იავი დავწეროთ BP. აი, გაიხსნა. 25. აჰა, აქსესუარიც არის. ერთი აქსესუარი. აი, უფრო ეს მყავს, ამას გავყიდოთ მანქანის აქსესუარი. აბა რეებია ბებეშის, ეს სკინი მაქვს. მანქა ესეც მაქვს. ბრაბუს ბაგი. აუ, მერე ამ ეხა ამ ერთი ეკოვინით ამას დავსკიპავ და შემდეგი რა მაქვს? თუ რამე კაი მაქვს და 500 000 დავსკიპოთ, მოდი რა ეს. მოდი ეს დავსკიპოთ, მაგრამ ერთი ეკოვინ კუპონი მაქვს მე ახლა. ეს შემიძლია 3 მილიონად გავყიდო. მოდი ჯობია დავსკიპოთ რა, რაო? თუ არ წავიდა რამდენი კუპონი მოდი ერთი ეკოვინი. ეგ არის. ხა ისევ ბ-ში და დავსკიპოთ. მოდი დავსკიპოთ. ხუთი ღირს თვითონ? აუ, რატო გამოვიყენე ხა ეს ერთი კოინი? მეთქი დავსკიპავ ხო კაი. ეს რა ღირს? ხუთი ეკოინი. ერთი მინდა რომ დავსკიპო, ერთი შეწება, აუჩ. აუ, ეხლა ხსნის, კარგი ეხლა ხსნის. მოდი ეხლა ხის მჭრელი. მეზო, ეს ასწრაფო, ეხლა ხსნის. მერე მასაჭია ფერმის ტერიტორიას თევზ დაიჭერე მინიმუმ სამოცდაათი თევზი. კაზინო, ეხლა ეს კაზინო არ გვაინტერესებს. რულეტკა, კამათლი, თევზი იყიდე, მიყიდე მინიმუმ 70 კვების ობიექტი. ეს კვების ობიექტი სად არის? ობიექტს, კვების ობიექტი სად არის? კვების ობიექტი სად არის? აუ, ჩემი რეპორტ კვების ობიექტი სად არის? მე მგონი ვიცი კვების ობიექტი დაიცა GPS-ი. მოდი დავედო ჯერ ადმინისტრატორის პასუხს და ლაკურსის ლიდერიც მოიხსნა. GPS, აჰა, ოკეი. GPS. სამუშაო, ანუ კვების ობიექტი. აბა კვების ობიექტი. From Grand Home, ჰოსპიტალი, სავარჯიშო დარბაზი, ბანკი, სკოლა. მოდი ვნახოთ სამუშაოები. ეს ხის მჭრელი მანქანა ქალაქ ქალაქთა არა ავტო გართობა არა და გართობა. მე მგონი ვიცი კვების ობიექტი სად არის. აი როგორ მივყიდო თვითონ ეგ მაინტერესებს დაიცა. აი ეს ჭიები. დაიცა ქარს კვების ობიექტს უნდა მივყიდოთ, წავიდეთ. რომით? წავიდეთ, ანუ თუ უფრო ჯობია. და ვიპოვოთ კვების ობიექტი ამ. ან მოდი რამე სხვა შევასრულოთ რა. ატემიჩკები. ოი, მოდი წავიდეთ ხა გურამასთან ატემიჩკები ვიყიდოთ. აქვე ვართ ბარემ და გურამას ატემიჩკები მივიყიდოთ კი არა, ვიყიდოთ გურამასგან ატემიჩკები. გურამ სად არის აბა ერთი გურამ აქ? ვახ, საბა მაგალაშხილს დაედო ადმინოვი. ვახ, საწოლი. ცოდოა რატომ ახსნით? აი გურამასთან მავყიდოთ ატემიჩკები. მოდი ბრატ, ატემიჩკები მავყიდე. რა ღირს ეგ ატემიჩკები? ნარკოტიკის, მოდი ნარკოტიკი ჩავაბაროთ. რამდენი არა მაქვს ნარკო მგონი. ატემიჩკის აჰა, მოდი ერთი ატემიჩკა. ჩვენი რა მე-12 ლეველზეც გადავედით. მოდი ავიღოთ ჩვენი 500 000. აი სლივერ ვიპამდე მინდა მივიდე და აი მე უფრო მინდა ეს ბრაბუსი დავითრიო რა, სად არის ერთი ჩემ. აი ბრაბუს ბაგი რა. ნო? გადაზდო პაკეტი ნარკოფერმაში. ოკეი, აიდე და სასმელი შეიძინე სპრაიტი. ეხლა დავაი კლუბში წავიდეთ და სპრაიტი და რაღაცები ვიყიდოთ. აქვე არის ალბრამია. მაგრამ მივიდეთ. აგელ არბრამიაში. აქ. ახო რა უნდა ძმა დაიკეტე დაიცა. შესვლის. აუ რაც რა არის 10,000 რა ამბავია შესვლის ფასი. აი ერთი სპრაიტი. ესეც ვიყიდოთ. ესეც ვიყიდოთ და ესეც ვიყიდოთ. მშვენიერი, აბა კიდე რეებია. ტვირთავ ესენი არ მაინტერესებს. ჯერ ესეთი პატარა მისიები რა. ჭიები, აბა მოაგროვე მინიმუმ 100 ჭია ფერმის ტერიტორიაზე. თევზი დაიჭირე საკმაოდ თევზი. აი ისინი მერე შევასრულებთ. Black Jack, რა გამართლება. გულეთ კაც ჯერ არ მაქვს თევზი. რა მიყიდე მინიმუმ კვების ობიექტი. თევზი უნდა მიყიდო მარკო ფერმის. ჯერ არ მქონდა სასმელია, საჭმელი ესენი შესრულებული. მართვის მოწმობა. ჩააბერე გამოცდები და აიღე მართვის მოწმობა. ეს ხომ აქ უკვე მართვის მოწმობა. იარაღის ლიცენზია. ბენზინი არ აიძირება, აქ იარაღის ლიცენზია. გაატარე ქორწინება, აბა ესენი როგორ პოსტ ესეთ შესრულება, სეიფ გამოიყენე, ასამ ვერ გამოვიტანე. გაიტანეს ცენტრალურ აბა ბაზო მე აღარჩე. ის ნაკერი აღებული იპოვე პარიკ ღურამა და ჩააბარე მას მინიმუმ 500 წითელი. იპოვე პარიკა და ჩააბარე მას მინიმუმ 1000 ნარკო ერთიანი აირდროპი. აირდროპი გარუთი აირდროპი ტრეიდი შეასრულე სხვა მოთამაშე ოქროს ტრეიდი. ამას შევასრულებ. ვერც ყალია ტრეიდი. ახ, ჩემს ტრეიდია სახლი. შეავსე სახლის ანგარიში უძრავი ქორება შეიძინეთ სახლი. აი დედამაუ. ბიზნესი, ავტომობილი, რო? გაცვალე ავტომობილი სხვა მოთამაშის change cars. კრაფეტი და კრაფეტების მერე სკინი. აბა რა დავკრავ დაიცა. ანაბარი, გახსენით ანაბარი ცენტრალურ ბანკში. აუ, რა დონაცია. აუ, ერთ გაიყენე მინიმუმ 20 ეკოინ კუპაში. იარაღის ქარხანა, რა? 1000 მაგრამ აი იარაღის მაღაზია შეიძინ ხუთი ცალი ბრონიჟილეტი იარაღის მაღაზიაში. რა სიტყვია დავით, წავედით შენ. ხუთი ცალი ბრონიჟილეტი უნდა ვიყიდო ეხლა იქ. ხუთი ცალი ბრონის ჟილეტი უნდა ვიყიდოთ და 100 იგლის ტყვია ჩემო, ახ ძმა. აქეთ, აუ, აქეთ კი რა, სად წავედი? აქეთ შემდეგ. აუ, სად იყო კეტოს ის? GPS-ი. იარაღის მაღაზიები გეტოზე. აი აქ ყოფილა. როცა არ დავაკვირდი, ხუთი ცალი ბრონიჟილეტი უნდა ვიყიდო რა. ხუთი ცალი ბრონიჟილეტი. და 100 იგლის ტყვია. ვახ. ესე იგი მოდი აქ. ხუთი? ხო. ხუთი ცალი ბრონიჟილეტი და 100 ცალი იგლის ტყვია. აჰა, ბ ლეველზეც გადავედით. რა მივიღე? მე-13, 40 XP კუპონი, მშვენიერი. შეიძლება 100 ტყვია M4-ზეო. 100 ტყვია. Smoke grenade. აჰა, всё. 30 ცალი smoke grenade, 30- ის, აუ, ბლյად. 100. ასეც 100. ვახ, ჩემი რამდენი ფული მეხარჯება. ვახ. და კიდე XP კუპონი მაქვს, 30 ცალი ჩემი. ამას გამოვიყენებ. აა 40 დაჟე ამას გამოვიყენებ. ჩვენია მაქვს XP. კიდე ვნახოთ, აბა კიდე რა გვაქვს. ესენი მაგაც. აუ, აგი აი ეს ვოლ გამყავდა ჩემი და რაში გავცვალე? ჭიები, მაფია, კაზინო. ბლეკ. ო, შემდეგი რა მაქვს აბა, შემდეგი. 30 ოქრო მე აქსესუარი. ვა, შეიძლება ამ იმაში, აი სკინ კეისი მინდა მაგრად და ეს 1 500 000 რესურს პაკიც. ეს რა რესურს პაკია? ორი კოინ კუპონი, აქსესუარი. აი ბრონზ კეისამდე მინდა მისვლა რა. არ ვიცი. დიდ შეიძლება ეს პრემიუმი რა არის? 60 კოინი. ავაგროვოთ. ნარკოფერმა. მე სხვა შევასრულებთ ქვესტები რო არის თან. ეს ბიჭო, რა მართვის მოწმობა მაქვს ვინმე ლიცენზიონი, ესენი მაქვს. სეიფი, ბაზრობა, airdrop-ი არ მინდა. ტრეიდსაც მერე გავაკეთებ, ბიზნესი, ავტომობილი, სახლი, კრაფტი, ანაბარი. ეს ანაბარი გავახსენეთ მე და 20 ლარი ამას მერე ვიზავ. ერთ ჯერზე გამიტანე მე 40 კოინი. სად მაქვს 20 გამომი კოინი ძმა, იარაღის მაღაზია. 100 USB ტყვია. სამი ცალი ბენზინის და იღებდნენ ბოლო-ბოლო. ბენზინ-გასამართ სადგურზე და მოდი წავიდეთ ახლა აქ და 100 USB ვიყიდოთ. ეს არის ხო ის? და 100 მაგალითად. აუ, ეგეთ ბენზინ კოლონკაში სამი ცალი ის ვიყიდოთ კალისტრა ჩემი. გასამართ სადგურზე წავიდეთ, სამი ცალი კალისტრა ვიყიდოთ. ეს აქვე არის პრინციპში, აქვე მივალ. მე კარგად ვასრულებ ბებე მისიებს ჩემ. ამას ჩაუჯდები და უფრო კარგად შევასრულებ მე რა, მაგარი მყავია აქ ამის შესრულებას, პროსტა ფულის ხარჯვაა მაგარი, მაგრამ არა უშავს. სამი ცალი კალისტრა ვიყიდოთ ჩემ. აუ, აუ, არ გაჩერდი ხლა, გადი აქედან რა. აუ, ამას ვარნი არ აცდება. ო, გაიარე. ამას ვარნი არ აცდება. აი დაბალ ერთი არ ცუდად არა. ოპა, მე-14 BP ლეველზეც გადავედით. ო, აქ მე-14 BP ლეველზე აბა, ნახოთ. 30 ოქრო არის მე მგონი, როგორც მახსოვს, ხო? კი ბატონო, 24 იაღლიანი ბორბალი. მოდი დღეისთვის გვეყოფა, ხო, იმიტომ რომ თუ იარაღის ქარხანაში წავიდეთ იარაღის ქარხანაში. აუ, ანაბარი წავიდეთ, ანაბარი გავხსნათ ხა ბანკში. ეგ რა არის? აი, ანაბარი რა არის? გატოვეში არ ვარ? ნუ წავიდეთ ხა, ანაბარი გავხსნათ. მადლობა ჯარიმისთვის. აუ, ბიჭო რა. ანაბარი გავხსნათ და დავასრულოთ ეპიზოდი და ხვალ დავდებთ ანუ ახალ ეპიზოდს რა. მოვედით და გავხსნათ ანაბარი. ეს ანაბარი რას? რეპორტ, ანაბარი რას ნიშნავს? რას ნიშნავს? აბა მოდი ვნახოთ ხა რა რას მეტყვის აბა. დავალოთ ერთი რას მეტყვის აბა. მოდი ჯერ არც ცალი. რა მიპასუხა გაიგეთ? რა არ ცალია ძმა? აი მოდი გავხსნათ რა. ინფო ანაბარის გახსნა ფული შეტანა, ო? თან ანგარიშზე, ავი, 50000. აი, მამაო. სად მაქვს მილიონი ძმა? კალკულატორი. რა, what the fuck, არაფრის გაუქმე რა ინფორმაცია მინდა არა არა მაქვს გახსნილი ძმა. ცუდად არის, მე მგონი არა იყოს. მოდი დავასრულოთ. აუ, ეს ბავშვი გააჩუმეთ. მოდი ხა, მაშინ მოდი ხა მაგის მაგრამ მატერიალების ქარხანაში წავიდეთ. არა, მოდი წავიდეთ მატერიალების ქარხანაში. GPS-ი, სამუშაოები მატერიალების ქარხანა. წავიდეთ მატერიალების ქარხანაში და აი 1000 მატერიალი ავაგვრავოთ. ძმა შვრება. წავიდეთ მატერიალების ქარხანაში. ახ აქ რა ხდება ძმა? იყიდება სახლი მერე რა 60 მილიონი, ამან წავწყვეტ 60 მილიონი ჩემი. კაი, წავიდეთ. ახ და აი მოტორისთვის არის კაი, შეხედეთ აი ჩვეულებრივად. აუ ეს ტუნელში რო აქ ხმარა მაგრად მევასება. აუ არ გაქრაშო, აუ არ გაქრაშო. კაია, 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 ქაია. აუ, მე მგონი გავცდით ძმა. მე მგონი აქეთ არის კი ბატონო მატერიალების ქარხანა. აი ლუკაზე რო აჩვენებ ეს რა გზას როგორ უნდა იარო, კაი იქნებოდა, ოღონდ მართლა რა. აი მე გამისწორდება ეგ მაგალითად. ოხ. აქ ახლა რაღაც ოხ, ეს მანქანა ადმინი ქარია? აუ აქ თუ ჩაჯდომა შემილია? იეს, აბა რა, წავედით ამით. აქ არის პას, ვისია ეს? ალექსი კუპავსკია? ოხ. წავიდეთ ამით, მაგრამ მაგრად დაგისჯე. აი მაგრად რა, ლამაზი მანქანა. ეხა ვერ დავიმტვრე, მაგრამ ძმა, სად არის ეს? სად ტრაქში აქ? სად მივდივარ ეხა? სად ტრაქში? მოდი აი იქიდან ავიდეთ, ორ წამს მაქვს. სად არის ჩემი? ის ავიდეთ აქედან. ვახ, ადმინუფი. წეღან იმ ადმინისტრატორს რომ მივწერე ჩემი ეს რა ქვია. აუ აქედან ვერ აქაჩავს ეს რა მანქანაა ჩემ. დავაი რა, დავაი, ბიჭო გაქაჩ შენ კაია, აი გაქაჩ ეხლა გაქაჩ. რა. წავიდა. ცოცხალ. არ წამ. ეს არ შეიჩვეს ახლა. წავიდა. სად არის ძმა ეს? ვერ გამიგია სად არის ერთი. წუ წავყევ ჯერ ამ ცალე იმედი აი აქეთ არის. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ ახლა კანდაბა. მაგარი ნომრები აქვს ამ მანქანას. ეს სიმართლე გითხრათ? ვახ, რა არის ხელფასი მაქვს? 9500. რა ხელფასი მაქვს, არ ვიცი, მაგრამ კაია. მაგრამ ოშის ხელფასი კაია. ვახ, აი მოვედით. მოვედით და ახლა 1000 მატერიალი უნდა ვიშოვოთ. და თითოზე რამდენ მატერიალს მაძლევს. წავიდა აქეთ, მერე აქეთ, მოიცა. ეს გავხადოთ. მონერებია მაინც. მოდი მინდა ვუშავო. ოპა, წავიდა აბა. აქეთ ჯერა? რა ხდება აქ? აა. მოვალ და წავიდეთ. გაიგე ბიჭო, შენ მაგათ ჩანთა გაამზადე, ყველაფერი გაიმზადე. კარგი, წავიდა. და ეს 30, აუ, 1000 მატერიალი. Ყ ფ ν ფ ყ. აუ, 1000 მატერიალს რა იმას იზავს ჩემი. არა უშავ რა, არა უშავ, სამგეროდ ფულსაც ავიღებთ და რაღაც იმასაც ბათელბაში. F N. მერე იმას გავყიდი იმას, რა ქვია. ბაქს. არა, არა მგონია გავყიდი, ოფ რა გავყიდი, მერე ოფროადს რა. N N ყ վ N N ფ N ხ N. ისევე შეიძლება სტრიმსაც ჩავრთავ, რომელიმე მესამე სტრიმს ჩავრთავ დღეს ევროპაზე. ასე რომ რა შეიძლება რა მიშასაც მივწერო თუ შემოვა გამიხარდება, მაგრამ რა. ხ ხ ხ ხ 128, აუ, ჩემი 1000 მატერიალზე როდის ავალ, მაგრამ არა უშორს. ვცდი მე, მაინც. ხ ხ აი ძალიან დიდი ვიდეო გამოვა რა, მე როგორც მგონია. ყ ფ. კარგი დიდი ვიდეო გამოვა მეგობრებო, სიმართლე გითხრათ და რა ადვილად ავაგროვებ ეხა 1000 მატერიალს აქ. ყ ნ ყ ფ ფ ხ ν ნ მშვენიერი. აუ ამატებ იცვლება აუ ნახე ის კუპონი როგორ მინდა ბიჭო ერთგანაც ის ბერმე დავითრიო რომელიც მე მინდა და ვიკატაო ქუჩებს ჩემი აუ აი არ ვიცი რა მოდელია მაგრამ მაგარია ერთ დღეს დავითრევ მაგას დავითრევ ერთ დღეს და ჩემი იქნება ბრატ.. 237 მატერიალი უკვე და 14 000 ფული. კაი შემოსავალია ახლებისთვის, სიმართლე გითხრათ. არასაც დავხარჯავ. რაც დავხარჯე ბათელ პასის მისგებ, შეიძლება ამოვიღო. თუ და იცი რამდენია? 5500, არა, ხო, 17 000. F H H F Q F N N H H. Q H Q Q H Q Q N H. რამდენზე ვართ? 278, უკვე 300-ზე ავედით ახლა. 306, კი ბატონო. იმედია მალე ავალთ ახლა 1000-ზე რომ უნდა წავიდე ფეხბურთზე და ეს ვიდეოც არა ჯერ კი არ დავდე, შეიძლება ხვალ დავდო ეს ვიდეო რა. F F ამას ედიტიც ხო უნდა? რამდენია 326? წავიდა. Q Q H N N H M Ш Ф H H. ნუ იმედია მოიხოლდება ეს ვიდეო რა. ისევე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ზარის ღილაკი გააქტიურეთ, რომ სტრიმზე, ანუ მე რო გავსტრიმავ, სტრიმი ამოგიგდოთ რა, იქ ტელეფონზე მოგივიდეთ მესიჯი და გავსტრიმავ და შემოდით. თან რავი რამეს გავათამაშებ, აი რამე აქსესუარს, აი ამ აქსესუარს გავათამაშებ, დიდი, აი ამ აქსესუარს გავათამაშებ კი. ან ამ აქსესუარს გავათამაშებ, ან აი ამას გავათამაშებ სტრიმზე. F F H H Q N F F H F მშვენიერი. 393 და ეხლა ავედით უკვე ჩვენ H N N H F F აუ ნახევარი საათი იქნება უკვე რაც ვიდეოს ვიღებ ჩემ. აჰა, 29 000, აი ავდივარ ახლა 30 000, 30 000-ზე. H Q N H F N Q F N მშვენიერი. მე ჩავაბარე, რა ვიცი, კაი ახლა. 459 უკვე. N N H F Q F N N F. მშვენიერი და მოვასწროთ. F N H N N H H N N მშვენიერი. ვა, დავითაძე ნიკა. ხსნიან ეგერ ბიჭები უკვე. ადმინისტრატორებს ეტყობა ახლები ინიშნებიან. F F H F ა ოფლაინ ადმინისტრატორებს ხსნიან რა. ეს 500 უკვე. 530 ვა. შესაძლოა რა ვიცი, აჰა ეს 20 შეკვრა გადავიტანე კაცო მე კიდე ისე შესაძლებელი უნდა. 1000 უნდა გადავიტანო მე. მე 1000 აუ ვიღაც შავ სიაშია ბიჭი. N Q F F Q H F მშვენიერი. ოპა, 300 კაცი, 239 კაცი. ვახ, ესე ცოტაა უმის. N F N H F F N. ვაბშე ვისაც აი უნდა რომ კარგად შრომით, ანუ კარგად შრომის იშოვოს და აი რაღაც სხვა სერვერებზე რო აძრევენ ხოლმე, აი ლიშ ბი ითამაშეთ და აი მოგცემთ რა რაღაცეებს. აქ ვისაც გევასებათ შრომა, შემოვარდით, აი ნახეთ, აი მუღამიც გეძლებათ რა. აი ვისაც მუღამი არ აქვს, იქ რაღაც ჭღრპ სერვერზე არის მიჩვეული რა. ვისაც არ ევასება ესე უნდა, აი მშვენიერი, მე მოკლედ ვერთობი რა. არ ვიცი, მე ვერთობი ახლა მაგალითად, მე თუ მკითხავთ. ნ. მე ვერთობ, ზოგი ეხა აი იქიდან რავი, აბა რამდენი იქნება ისეთი, ვისაც ეზარება რა. მაგრამ აი არ უნდა გეზარებოდეს, აი თუ გეზარება, ესეც ანუ ითამაშე რპ-ზე და აი მაგას აი მაგ იმას რა, ზარმაცობას დაამარცხებ. დაჟე აქ ედრპ-ზე ისწავლე, რომ შრომა ყოველთვის ფასდება რა. ეგ მართალია, ეხა შრომა ყოველთვის ფასდება, ეგ ყველა მიცის. მაგრამ აქ უფრო უკეთ გაიცნობ, რომ შრომა მართლაც ფასდება რა. F N H F F N Q ეგ არის. ვიყავი ვახჩე. F N F N Q N H F N H ეგ არის. ესეც აი 50000 უკვე ვიშოვე 700,000 700,000 კი არა ისად ვახ, აჰა 50000 უკვე ვიშოვეთ. F F F F H ეგ არის. მერე მივალთ გურამასთან ჩავაბარებთ იმას კიდე 1000 იმ მატერიალს გურამასთან ჩავაბარებ და იმას რა ქვია N F Q Q H Q N H F. 756 არის. A N A K F N N F შენი 91 დროზე ავიდე 1000-ზე, ჩემ დავიღალე იმენა. F H H H N H H H მენა რავი ნახევარი ერთსაათიანი ვიდეო გამოდის ჩემ მე რა დავები? რავი უნდა უყუროს ხე არავინ არ უყურებს ბოლომდე, მაგრამ აი არ ვიცი რა. F N F Q N N N H N Q 139 73 60000-ზე ავედით უკვე. დავაი წავიდა N ახ F Q H N F F N N Q F. მივიტანოთ 900 და ცოტაც მეგობრებო და მე წავიდეთ გურამასთან ჩავაბაროთ რა. H F Q. ეგ მაგას ახლა შემდეგ ეპიზოდში ჩავაბარებ. იმიტომ რომ ეხა მე ჩქარება გაქცევაზე ვარ და ეს თუ ეს არ მოვჩი. მოდი რა ბევრი მოვე რა, ბევრი, ბევრი. კაია 22, 922. მინიმუმ აჰა 70000-ს წამოვიდეთ. F F F N N H H H Q ჩვენი მიერი 932 რაღაც ცოტას ამატებს ახლა არა უშავს. H Q N Q Q F N F Q N. აუ მინდა ლსპ-დი, მაგრამ დრო არ მაქვს, არ მაქვს დრო. სამწუხაროდ არ მაქვს დრო. Q Q H H H H F H H ეგ არის. ეგ არის. ბიჭო, ეგ არის. ეს ბოლო მიტანა არის ეს, ხო? კი ბატონო. N P H Q Q F N Q N F. ეგ არის მივიტანეთ და ეგ არის ჩავაბარეთ. 1000 მოდი ახლა ეს ეგ არის და ვსიო, ეგ არის წესით. 50 XP ავიღეთ. ახლა გურამასთანაც აუ მანქანა არის, მანქანა ახლა წავიდეთ მაშინ გურამასთან ჩავაბაროთ ბარემ რა. მოვასწრებ, წავიდეთ გურამასთან. ხო წესით 1000 უნდა ჩავაბაროთ გურამასთან. აუ ეხა აღარ გახსნის მაინც და მაინც. ხა წაიკ, მოდი წავიდეთ ხა ჩავაბაროთ გურამასთან რა. ახ. კაი, მოკლედ. მოდი დავასრულოთ, გვეყოფა რამდენი ხანია ავიღებ უკვე. 59 წუთიანი ვიდეო გამოვიდა ჩემი და მოკლედ აბა ჰე და აბა ჰო მეგობრებო.